მოგესალმებით ამიგობა, ჩემი სახელია redzergი და ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ Resident Evil 4-ის remake-ის ADAS Separate Ways DLC-ზე reaction videos, რომელიც წინა ვიდეოში თუ გახსოვთ რასაც ვილაპარაკე, Resident Evil 4-ის ADAS Separate Ways DLC-ი კაროჩი არის, მოდი პროსტა Separate Ways დაუძახებ. Separate Ways არის Resident Evil 4-ის remake-ის DLC და ორიგინალში იყო ეს DLC, რომელიც ADAS პერსპექტივით და ADAS თვალით დანახული Resident Evil 4-ის ივენთებია და ამ თამაშს ეხება წუთში პროსტა ADAS პერსპექტივით არის ყველაფერი ნაჩვენები და რაც ეხება ამ DLC-ს მოკლედ როგორც დღეს წინა ვიდეოში დავდე, წინა ვიდეოში დავარიაქტე ლანჩ ტრეილერი მოკლედ ამ DLC-სი, ხოლო ასევე გაილიქა 6 წუთიანი gameplay ვიდეო ADAS-ი და რავი, ამას დავარიაქტებ და თქვენ თერთად განვიხილავ მოკლედ რა. ასე რომ წავიდა ამის ბაბუც უყუროთ და თან დავარიაქტებ და თან განხილვასაც გავაკეთებ, რაც დავინახა ვისაც რაც მომეწონება და რასაც არა ყველაფერს ვიტყვი წუთში. წავიდა. Control, do you copy? I'm listening. Go on. We ran into some unexpected trouble. And? Video galikulia. Da magitu akeseti kharisxi rorame. Originali ara ara. He's already en route to the church. I'm tracking him every step of the way. Ah, Luis does those. Then I suggest you hurry. Copy. Au, eskeri ra, bidzia video. First, heading out to get a visual of the area. Hookshoti. What? რა? ეგ რა იყო და ADAS მუსიკა. არა, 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 არა. მე მეგონა ნახდი ხმებით იქნებოდა. ეს ADAS ტრიმი არა, ის თუ არა, არა, არა. მე ამერია რაღაც. ლიონის თამაშის დასაცა ეს მუსიკა. აი როგორც გითხარით, ADAS დარეკავს იმზარსო ლიონი გადაარჩინოს. ორიგინალში ესე იყო. La campana. აუ რა ტიპია ბიჭო, რომ მოასება ლიონი იმენა. ჩემი ძმა არის ძველში. ჩემი ბიჭი. მე ცოტა დაუწევ ამას. აა ამადგილზე ეიდაც მოდის თო? აუ რა მაგარ ვიძი არის არა ეიდა, ჩემი კაი. თან წითელი ზედა რო ეცვა ხოლმე სულ როგორ მომწონდა იცი, აი წითელს იმენა კარგად იხდენს რა. კინდაც არის ორის რიმეიქში, ორიგინალ არის ორშიც, არის ოთხშიც ორიგინალში თუნდაც. ყველგან სადაც ჩანს არის ექვსშიც იმენა, აი წითელი იმენა აკუდება კაროჩე ეიდას. იცი ყველაზე გადაობა რა არის? Resident Evil-ი ერთადერთი ფრენჩაიზია, რომელშიც ამდენი პერსონაჟი მომწონს. შანსი არა Resident Evil-ი აი რომელიმე პერსონაჟი გეძიზღებოდეს რა, ან ვინმე არ მოგწონდეს. აუ რა кайი დას ვურტყავს ბიჭო. აბა ერთი უკნიდან რას ვურტყავს. უფ. აუ ნეტა ხმებიც იყოს სვეჩი. აი ესე იგი პერი დასაც აქვს, საინტერესოა. თუ პერი ეგრე გამოიქმის ეგ სიტყვა რომ ამე. პერი ხო ეგრე გამოიქმის. დანა როგორ უჭირავს თან ესე პირიქით? ანუ უკუღმა დაჭირა რა ესე დანა. ნუ როგორც ორიგინალში მახსოვს, რამდენიმე ისეთი ადგილი ქონდა ADAS, სადაც ლიონი ვაფშე არ მიდიოდა. ყველაზე კარგი რაც მახსენდება არის დასასრული, რაღაც ძალიან დიდ გეიმს აფეთქები და ADAS თუ რაღაც ეგეთი. და კიდე რომელი? სედლერთან ბრძოლა მახსოვს კიდე. ოო. ბლუ მედალიონები ხო? ხო. ამას ესე იგი ეიდა ეჭუბება. ორიგინალში ამას ეიდა სხვა ადგილზე ეჭუბებოდა, როგორც მე მახსოვს. რაძერსკია ჩემი ნახე, ვაი, ძალიან მაღლიდან ჩამოხდა. ა სად დადის ეს? შეხედე ბიჭო ელხიგანტე. იმენა თვითო სოფელში არის ტიპი. უფ. დავიჯერო მაგ კროსბოუს ორნაირი ისრები აქვს.
აი ერთი იყო ჩოულებრივი და ერთი ასაფეთქებელი პისრები, კაროჩე რა. და თუ ეგ არის, ასევე კოდრონიკას რემეიქში თუ გამოვა ეგ დაიწყოთ, მაგით შეუულია ეგ ეგ მანდაც გამოიყენონ მე. როგორც recycle-ია, კაროჩე, ხო ხტებით? კაი, ბაზარი არა, ამასთან ბრძოლა გავიგე ხო? იმედი ახლა სულ თვითონ ამას არ კლავს, ხო? რამე სხვა არის? აჰა, წავიდა. Stealth-ი ისე ვარი, ესე იგი, Aidas-აც აქ. Stealth-ი დაშე უფრო ერთ-ერთს უჩევდა Aidas უფრო მოუხდებოდა ვიდრე Leon-ს. მაგრამ კაი, რომ Stealth-ი დაამატეს ვაფშე თამაში, დაიწყოთ მაგით. იმიტომ რომ remake-ში ბევრად ნაკლები ტყვიებია და ბევრად ნაკლები რესურსები ვიდრე ორიგინალში. აი, ორიგინალი რო ითამაშოთ remake-ის მერე შეიძლება გაგიჟდეთ იმდენად დიდი ინვენტორი მენეჯმენტი შეიძლება ორიგინალს. რაც უდ მოძრაობას აკეთებს, თო. როგორ არ მომწონს ისეთ აი მაგ ჰუკშოტს რო იყენებს? აი, ძალიან ცუდად მოხდება თვალში რა. ეხა უყურე, შეხედე სადეს ვის. შეხედე რა ცუდია, ამღამებთ. შანსი არ არის, რომ თვალში არ მომხვდეს ეგ. ოპა! ეგეც ან იუსრი ან ვერდუგო. ან ერთი და ან მეორე კაროჩი. შეო რავი, ეგ იყო და ეგ, მოკლედ ამიგოებო რა. ვერაფერი ისეთი ვერ შევამჩნიე, რაზეც ყურადღება მინდა გავამახვილოან, ძალიან ხაზი გაუსვა. რაც ნახეთ, ყოველმერთად ნახეთ, კაროჩე რა, არაფერი ისეთი არ იყო, რამაც აი ძალიან გამაგიჟა. კი იყო რაღაც ადგილები, რის ნახვაც მინდოდა, მაგრამ ისეც არ მინდა რომ ყველაფერზე დავსპოილერდეთ სვეჩი, ასე რომ, რავი, დანარჩენს ყველაფერს კაროჩე რო გამოვა თამაში DLC უბრალოდ Resident Evil 4-ის remake-ის separate ways ანუ Aidas DLC. მაგასაც ვნახავ და ერთად ვითამაშებთ რა, ასე რომ რავი, როდესაც გამოვა ეს თამაში და ყველაფერი იქ მოხდება, გეოლდებით მოკლედ და ერთად დავხუროთ ეს ამ ლეგენდა თამაშის ლეგენდა DLC, რომელიც იმედია ისეთივე კარგი იქნება როგორც remake-ი ანუ ორიგინალი. ერთი რაღაცა კიდე remake-ი რა, ანუ თავარი ისტორია, აი ეგ და ორიგინალი მეშლება, კაროჩი. ხო და რაც მეტოდა მეთქვა კიდე, ამ DLC-ის ფასი თუ აღვშდები არის $10. ჯერ არ ვიცი ეგ რამდენად მართალია, მაგრამ ეგრე გავიგე რომ $10 ეღირება. და თუ გავითვალისწინებთ იმას თუ დღევანდელ ფასებს და თამაშების ფასებს დაუჯერებთ როგორ არის ზემოთ და ზემოთ, საღოლ სუეჩი Capcom-ს $10-ზე მეტი არ არის რა. და მართლა რესპექტი სუეჩი, იმიტომ რომ თავისუფლად შეძლოთ რომ 20-30 დოლარი დაედოთ და ხალხი მაინც იყიდიდა ხო ხდები, მაგრამ კაია რომ ფასი დაბალი დატოვეს. მაგრამ ნახან ფასი დაბალია, იმედია ხარისხის დაბალდონეს არ ნიშნავს. რაც ეხება play times ანუ gameplay-ს, მე როგორც მახსოვს 2 საათ ნახევრამდე, მაქსიმუმ 3 საათი გჭირდებოდა რომ Separate Ways DLC ორიგინალი დაგეხურა. და სავარაუდოდ ესეც ეგრე იქნება ჩემი აზრით, ა 2-3 საათამდე, ასე რომ რავი, ეგ იყო და ეგ რას მინდოდა მეთქვა, ამიგოებო. დიდი მოუბო მოკლედ ყურადღებისთვის. განვიხილოთ მოკლედ ეს ვიდეო დაბლა კომენტარებში, თუ რაღაცა გაქვს თქვენი დამიწერეთ. როგორც ვთქვით, კომენტარებს ყოველთვის პასუხობ ხოლმე და ყოველთვის თვალს ვადევნებ, ასე რომ რავი, ეგ იყო და ეგ წუთში. დიდი მოუბო როგორც მომხდარ ყურადღებისთვის. აბა თქვენი წუთში თავს გაუფრთხილდი და გეოლდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.